მეღვიძება დილას და ვერ ვგრძნობ კტერფებს. უცებ გავიხედე და მივხვდი რომ ვერ ვხედავ ცალი თვალით თითქმის ვერაფერს რა. კოორდინაცია დამერღვა და რო შევდიოდი მოსახვევში ვეტაკებოდი კედელს და ჩავთვალე რომ ზედმეტი მომივიდა. მთელი თბილისის მასშტაბით ვინც მიცნობდა და ვინც არ მიცნობდა, იცოდა ჩემი დიაგნოზი ჩემს გარდა. ადამიანი იგებს, რომ აქვს ისეთი დიაგნოზი, რომლის განკურნებაც ჯერ არ არსებობს, რომელიც აქვს მოსახლეობის მხოლოდ 0.04%-ზე ნაკლებს. ვიკეთებ ნემს, რომელის რეაქციაც არის დაახლოებით 38-39 სიცხე. ვთხოვდი ჩემ ცოლს, რომ დამაჯექი, იმიტომ რომ ლოგინზე დავხტივარ რა და კანკალისგან. ხო, კანკალისგან. ამ მაგარ გოგოს მოუნდება ასეთ დიაგნოზიან ადამიანთან ცხოვრება, ოდესმე ესეთი ეჭვი გაგჩენია, ან შიში რომ დაკარგავ იმ საყვარელ ადამიანს? დატკბი რაც გაქვს დღეს, მაგალითად მე ეხა უნდა დავტკბე იმითი, რომ ჩემი ფეხით მოვედი და ამოვედი შენთან, იმიტომ რომ ხვალ შეიძლება ეგ ვერ მექნა. ეს იყოს ბოლო ვიდეო ჩანაწერი შენს ცხოვრებაში. რას ეტყოდი, ვინც აგრძელებს ცხოვრებას შენ შემდეგ?